შემდეგი მონაწილე გვინდა რომ გამოვაცხადოთ სსპ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისთავის საჯარო სკოლის კომპიუტერულ ტექნოლოგიების მასწავლებელი ქალბატონი თია ოქროპირიძე წარმოგვიდგენს საკონფერენციო თემას საინფორმაციო ბუკლეტი თემაზე ეს საქართველოა. გისმენთ ქალბატონო თია და წარმატებულ გამოსვლას გისურვებთ. უღრმესი მადლობა. მეც მინდა რომ მადლობა გადავხადოთ ჩემს წინაგამომსვლელებს. ძალიან საინტერესო კომპლექსური დავალებები ჰქონდათ და შემდეგ გამოსვლებსაც ვისურვებ წარმატებას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე გახლავართ თეა ოქროპირიძე, ხიდისთავი, გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისთავის საჯარო სკოლის კომპიუტერული ტექნოლოგიების მასწავლებელი. კომპლექსური დავალება, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, განვახორციელე მე-6 კლასში. ამისთვის დამჭირდა 10 საგაკვეთილო საათი. მიმართულება გახლდათ ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები. ხოლო ჩვენი კომპლექსური დავალების სათაურია ეს საქართველოა. წარმოგიდგენთ სამიზნეცნებასთან დაკავშირებული მკვიდრ წარმოდგენებს. სამიზნეცნება გახლავთ ინფორმაცია, ხოლო მასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები შემდეგია: კომპიუტერული მოწყობილობის გამოყენებით შესაძლებელია ინფორმაციის სწრაფი გაცვლა, შენახვა და დამუშავება. როგორც სიტყვები შეგვიძლია დავწეროთ ფურცელზე, ასევე კომპიუტერული ფაილის სახით შეგვიძლია ინფორმაცია ჩავწეროთ კომპიუტერში. ფაილებში შეიძლება განვახორციელო ცვლილება და გადავიტანოთ სხვა კომპიუტერულ მოწყობილობაში. გვეცნება გახლავთ კონტენტი, ხოლო საკითხი ერთ ფაილში სხვადასხვა ტიპის კონტენტის გაერთიანება და ინტერაქტიული კონტენტის ბუკლეტის შექმნა. საკვანძო შეკითხვა გახლდათ, რამდენად დაეხმარებოდათ მოსწავლეებს სხვადასხვა ტიპის კონტენტის გაერთიანება დავალების უკეთ წარმოჩენაში. კომპლექსური დავალების პირობა ქონდა ასეთი: მოსწავლეებს დაევალათ თავისი ქვეყნის ღირსშესანიშნაობები, გაეთნოთ სხვადასხვა ქვეყნის ტურისტებისთვის საინფორმაციო ბუკლეტის საშუალებით, როგორიცაა სხვადასხვა ტურისტული ადგილები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, მუზეუმები და ასე შემდეგ. მათ საკუთარი სურვილის მიხედვით უნდა აერჩიათ რამდენიმე მათგანი და ეს ყველაფერი უნდა წარმოედგინოთ უკვე ბუკლეტში. წინასწარ უნდა მოეძიებინათ, რა თქმა უნდა, ინფორმაცია ინტერნეტში, ფოტო და ვიდეო მასალა, შემდეგ დაახარისხებდნენ ამ ინფორმაციას და შექმნიდნენ საინფორმაციო ბუკლეტს პროგრამა პოსტერ მაიბოლში. შემდეგ უნდა ამოებეჯდათ და ესეც საბოლოო სახით უნდა წარმოედგინათ ბუკლეტი. შესრულებულ დავალებაში ნათლად უნდა წარმოეჩინათ, თუ როგორ მოიპოვებდნენ ინფორმაციას დავალების შესრულების პროცესში, როგორ და რა ტიპის ფაილის სახით შეინახავდნენ ინფორმაციას კომპიუტერში, როგორ გადაიტანდნენ შემდეგ ინფორმაციას კომპიუტერიდან ფურცელზე და შემდეგ უკვე როგორ გაუზიარებდნენ თავის ნამუშევარს მასწავლებელს და თანაკლასელებს. ასევე მიეცათ მათ პრაქტიკული რჩევები კომპლექსური დავალების შესრულებისთვის. მოსწავლეები უნდა დაწყვილებული იყვნენ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით. ბუკლეტის შესაქმნელად უნდა გამოეყენებინათ პროგრამა პოსტერ მაიბოლი. ბუკლეტში უნდა წარმოედგინათ მათ მიერ არჩეული ადგილების ფოტოები მცირე აღწერით. ბუკლეტის პირველ გვერდზე მიუთითებდნენ სათაურს და სურვილის მიხედვით გააფორმებდნენ საკუთარი ფანტაზიით დიზაინს, ხოლო ბოლო გვერდზე სახელს დაგვარს და ასევე გააფორმებდნენ საკუთარი სურვილის მიხედვით. ბუკლეტი ელექტრონული ფოსტის საშუალებით უნდა გაეგზავნოთ მასწავლებლისთვის, უნდა ამოებეჯდათ, მიეცათ ბუკლეტისთვის შესაბამისი საბოლოო სახე და შემდეგ ბუკლეტს კლასი და მასწავლებლის წინაშე წარადგენდნენ უკვე ამობეჯდილ ბუკლეტს და პარალელურად პროექტორის საშუალებით მათი ნამუშევარი ეკრანზეც უნდა გამოეტანათ. კომპლექსური დავალების განხორციელება დავიწყეთ კომპლექსური დავალების გაცნობით. ამისთვის დაგვჭირდა ერთი გაკვეთილი. გარდა კომპიუტერის პროექტორის და პრეზენტაციისა, ჩვენ გვქონდა რამდენიმე ბუკლეტის ნიმუშები, რომ მოსწავლეებს უკეთესი წარმოდგენა ჰქონდათ, როგორი სახის პროდუქტი უნდა შეექმნათ. გავაცანი, რა თქმა უნდა, კომპლექსური დავალების პირობა, შევათანხმეთ დავალების წარდგენის ფორმაც. გაიმართა კითხვა-პასუხი და დისკუსია ამ ნაბიჯზე. ეს გახლდათ, თუ რა ინფორმაციის სახეობები იცოდნენ და რომელ საშუალებები იყო მათთვის ნაცნობი და ყველაზე ხშირად რომელ საინფორმაციო საშუალებებს იყენებდნენ. შემდეგი ნაბიჯი გახლდათ უშუალოდ პროგრამა პოსტერ მაიბოლის გაცნობა. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდა სამი გაკვეთილი. ამის გამოხსენებული რესურსებისა და პროგრამა პოსტერ მაიბოლის გამოვიყენეთ ორი ვიდეო რესურსი. პირველ ვიდეო რესურსში მოცემულია პროგრამა პოსტერ მაიბოლის შესაძლებლობები, აღწერილია მისი პარამეტრები, დიზაინი და ასე შემდეგ, ხოლო მეორე ვიდეოში მოცემულია უკვე ამობეჭდილ პოსტერს, როგორ უნდა ისუკაცრავად ბუკლეტს, როგორ უნდა მივცეთ საბოლოო ფორმა, ანუ როგორ უნდა გადავკეთოთ სწორად, რომ სწორად მივიღოთ ბუკლეტის ფორმა.
ამ მოსწავლე იქიდან გამომდინარე რომ კომპლექსური დავალების განხორციელების ეტაპი აპრილ-მაისში განვახორციელეთ ეს კომპლექსური დავალება და პერიოდი კონკრეტულად ამ პროგრამის შესწავლის დაემთხვა დედაენის დღეს, ამიტომ შუალედური დავალება ამ პროგრამის შესწავლა განვახორციელეთ ჩვენ თემაზე, ჩვენი ენა ქართული, ასეთი თემა ავიღეთ. Ну, რა თქმა უნდა, დავარეგისტრირე მოსწავლეები პროგრამაში, დარეგისტრირდნენ, ისწავლეს როგორ შექმნან დიზაინი შაბლონების გამოყენება, ისწავლეს ბუკლეტისთვის საჭირო შაბლონების შერჩევა, გვერდების სწორი თანმიმდევრობის გზა, დიზაინის ფონის შექმნა, ობიექტების დამატება და ასე შემდეგ. ნაბიჯის საკვანძო შეკითხვები გახდათ თუ მუშაკაზე ან ჯობ სახი გავითებიათ თუ არა როგორ უნდა ურთიერთობა ჩართვა გამორთვა პრინტერის ფურცლი სწორად მოთავსება რადგან ვიცით როდესაც ორივე მხარეზე ვეჭდავთ მნიშვნელოვანია რომ საწყობილობაში ფურცელი რომ ინფორმაციის თანმიმდევრობა არ აირიოთ ამისთვის დაგვჭირდა ერთი საგაკვეთილო საათი და საკვანძო შეკითხვა გახდა. ციკლს ეს საქართველოა, ამ რომელიც განთავსებულია YouTube-ზე, ამ გადაცემაში მოთხრობილია სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა მხარეს ღირსშესანიშნაობების შესახებ. ჩვენ მხოლოდ ერთი ეპიზოდი ვნახეთ, რომელიც შიდა ქართლის მხარეს შეეხებოდა. ბევრი ახალი და საინტერესო ინფორმაცია შეიტყვეს მოსწავლეებმა და რადგან თვითონ ვიდეოები ძალიან ვრცელია, დაევალათ, რომ დანარჩენი ეპიზოდები უკვე სახლში ეცქირათ, სახლში გასცნობოდნენ და აქაც არის მოცემული ის ვიდეობები, რომლებიც მოსწავლეებს მივაწოდე. საკვანძო შეკითხვა კი გახლდათ, როგორ დაეხმარებოდათ ფოტო და ვიდეო მასალა მათ დავალების უკეთ წარმოჩენაში. ამ ნაბიჯზეც მხოლოდ ერთი საგაკვეთილო საათი დაგვჭირდა. შემდეგი ნაბიჯი გახლდათ ვირტუალური ტური საქართველოს სხვადასხვა ადგილებში აპლიკაცია Google Maps-ის საშუალებით. მოსწავლეებმა იმოგზაურეს სხვადასხვა კუთხეში, ვიცით რომ ეს აპლიკაცია საშუალებას იძლევა სხვადასხვა ადგილები დავათვალიეროთ ახლო ხედით, ეგრეთ წოდებული 3D ვიზუალით და არა მხოლოდ საქართველოს, არამედ საქართველოს მოეწონათ ეს აპლიკაცია და ასევე ეს აპლიკაცია საშუალებას იძლევა მნიშვნელოვანი ინფორმაციები შევიტყოთ ამ ადგილების შესახებ. საკვანძო შეკითხვა კი გახლდათ, როგორ დაეხმარებათ აღნიშნული აპლიკაცია მათ დავალების შესრულებაში. შემდეგი ნაბიჯი უკვე გახლდათ უშუალოდ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდა ორი საგაკვეთილო საათი, რესურსი, კომპიუტერი, პროგრამა პოსტერმაებული პრინტერი და ასევე A4 ფორმატის ფერადი ფურცლები დაგვჭირდა. მოსწავლეებმა პირობის შესაბამისად შეასრულეს დავალება, იმუშავეს ბუკლეტებზე, მოამზადეს კომპიუტერული ფაილი, შემდეგ გაუგზავნეს მასწავლებელს, ამობეჭდეს და ბოლოს უკვე მისცეს ბუკლეტისთვის შესაბამისი საბოლოო სახე. ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკვანძო შეკითხვები გახლდათ, როგორ მოიპოვეს ინფორმაცია დავალების შესრულების პროცესში, როგორ და რა ტიპის ფაილის სახით შეინახეს ინფორმაცია კომპიუტერში, როგორ გადაიტანეს ინფორმაცია კომპიუტერიდან ფურცელზე და როგორ გაუზიარებენ შემდეგ ნამუშევარს მასწავლებელს და თანაკლასელებს. აქ განთავსებულია ფოტოები, სადაც წარმოდგენილია კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის მთლიანი პროცესი, დაწყებული ელექტრონული ფაილის მომზადებიდან, შემდეგ როგორ ამოფეჭდეს ბუკლეტი და ბოლოს უკვე როგორ მისცეს მას საბოლოო სახე, ეს მთლიანი პროცესი არის აქ წარმოდგენილი. ეს არის უკვე მოსწავლეთა ნამუშევრები დასრულებული სახით. იქიდან გამომდინარე, რომ სკოლაში ჯერჯერობით არ გვაქვს ფერადი პრინტერი, ფერად ფურცლებზე ამობეჭდეთ, რომ არ ყოფილიყო მხოლოდ ჩავთეთრი ტონები და ნუ ასეთი ფერადი ბუკლეტები დავამზადეთ. შემდეგი ნაბიჯი გახლდათ მოსწავლეთა ნამუშევრების პრეზენტაცია. მოსწავლეებმა წარადგინეს თავისი ამობეჭდილი ბუკლეტები და პარალელურად ეკრანზე მოცემულია ასევე მათი ნამუშევრები, რომ თანაკლასელები უკეთ გასცნობოდნენ მათ ნამუშევრებს. ერთი გაკვეთილი დაგვჭირდა ამ ნაბიჯზე, საკვანძო შეკითხვები კი გახლდათ დავალების პროცესში, როგორ მოიპოვეს ინფორმაცია, ახალი რა გაიგეს, რატომ ასაჭირო ფაილის დაბეჭდა და ბუკლეტის სახით წარმოდგენა, დავალების შესრულებისას რა გაუჭირდათ, რა გაუმარტივდათ, რაში გამოიყენებენ ამ გაკვეთილით მიღებულ ცოდნას მომავალში და რა შეცვლიდნენ თავიდან, რომ აკეთებდნენ.
კომპლექსური დავალება და მოსწავლეების ნამუშევრების შეფასება სოლო ტაქსონომიის მიხედვით, რადგან ჯერჯერობით მაინც ამ შეფასების სქემას ვიყენებთ, ამ სქემაში ყველა დონეზე მოცემულია კომპლექსური დავალების პირობის შესრულების შესაბამისი შეფასების კრიტერიუმები. დიაგრამაზე კი მოცემულია უკვე შეფასების ანალიზი და ნუ როგორც ანალიზიდან ჩანს, მოსწავლეთა უმრავლესობამ დავალება შეასრულა კომპლექსური დავალების პირობის შესაბამისად. როგორც დასაწყისშიც აღნიშნე, გაკვეთილი ჩატარდა მე-6 კლასში, 21 მოსწავლე ირიცხება აღნიშნულ კლასში, კომპიუტერებით, პროექტორით, საბეჭდი მოწყობილობით და ინტერნეტით არის უზრუნველყოფილი ჩვენი კომპიუტერული ლაბორატორია. მოსწავლებმა წვილებში იმუშავეს და მუშაობის ყველა ეტაპი ძალიან მოეწონათ, როგორც პოსტერმაიოლში მუშაობა, ასევე ვირტუალური ტური აპლიკაცია Google Maps-ის საშუალებით, თუმცა ყველაზე მეტად მოეწონათ ბეჭდვის პროცესი, როდესაც საკუთარ ნამუშევრებს ბეჭდავდნენ. რა თქმა უნდა, შესრულების პროცესში ვაძლევდი რჩევებსაც და როგორც ანალიზმაც აჩვენა, კომპლექსური დავალების შესრულება მოსწავლეებს არ გასჭირვებიათ. სულ ეს არის, რითიც წარდგენა წმინდა თქვენს წინაშე. დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და სიამოვნებით მოვისმენ და ვუპასუხებ თქვენს შეკითხვებს, თუ გაქვთ რაიმე შეკითხვა. დიდი მადლობა, საინტერესო, ძალიან კარგი ტონოთია.